შინაგან საქმეთა სამინისტროს საჯარო სამართლის იურიდიული პირი 112 საქართველოში მოქმედი სამი საგანგებო სამსახურის მართვის ცენტრს აერთიანებს. სახანძრო სამაშველო სამსახურს, საპატრულო პოლიციასა და საზრაფო სამედიცინო დახმარებას. Იმის გასაგებად, თუ რამდენად იცავს საქართველოს მოსახლეობა საგზაო მოძრაობის წესებს, 112-ს ვეძვიეთ. შევხედოთ, როგორ მუშაობს საპატრულო პოლიცია და რამდენად კონტროლდება საგზაო მოძრაობა. აფიქსირებენ სამართალ დარღვევებს ავტომანქანების, შემდგომ ჩვეულებრივ ვიწერებ საჯარი მოაქტი, ანუ ეგრეთ წოდებული ქვითარი, გადაიგზავნება საქართველოს პოსტაში და საქართველოს პოსტის თანამშრომლები ინდივიდუალურად მიაქვს სახლის მისამართზე. შეძლების და გვარად, როგორც მძღოლი, ასევე ქვეითი იცავს კანონს, წესრიგს საგზაო მოძრაობის შესახებ. მაგრამ ხდება, არის დარღვევები, ჩვეულებრივი მოვლენა არის, ყოველდღიურად შეიძლება დაარღვიოს როგორც ქვეითმა, აგრეთვე შეიძლება დაარღვიოს სატრანსპორტო საშუალების მძღოლმა. საგზაო მოძრაობის დარღვევის შემთხვევაში, როგორც მსხოვლების, ასევე ქვეითად მონსიარულითათვის დაწესებულია ჯარიმები. ქვეითისთვისაც არის დაწესებული ჯარიმა, რომელიც შეადგენს დაუშვათ 3 ლარის ოდენობის ჯარიმას და სატრანსპორტო საშუალებების მსხოვლებისთვის კიდე სხვადასხვა მუხლები არსებობს და სხვადასხვა ჯარიმის ოდენობები არსებობს. საპატრულო პოლიციის თანამშრომლების მიერ მონიტორის მეშვეობით ხდება დაგვირება. ისინი ყველანაირ დარღვევას აფიქსირებენ და შემდეგ წერენ საჯარიმო ქვითარს. ჯარიმა კი მოქალაქემ 30 დღის განმავლობაში ბაშენა გადაიხადოს. როგორ მიმდინარეობს და საჩემოდის ეს მასალა? კი ბატონო, ესე იგი ჩვეულებრივად მონიტორის მეშვეობით ხდება ამ ჯარიმების ადმინისტრაციული სამართალ დარღვევების ნახვა. ჩვეულებრივად პატრულ ინსპექტორი ამ ჯარიმას აფიქსირებს, ინდივიდუალურად წერს საჯარიმო აქტს და ეს ჩვეულებრივად ავტომატურად გადაეცემა საქართველოს პოსტას და შემდგომ უკვე საქართველოს პოსტა ადგილზე, საცხოვრებელ ადგილზე გამგონ ძღოლისთვის მიაქვს ეს ვიდეო ჯარიმა და აბარებს გამგონ ძღოლს. 112-ში ყოფნისას ჩვენ გავხდით მოწმეები, თუ როგორ არღვევს ქვეითი მოძრაობის წესებს. მეორე მონიტორზე ჩვენ შეგვიძლია დავინახოთ ქვეითი თუ როგორ არღვევს, არღვევს ესე იგი კანონს, გზაზე გადასვლის წესებს და ჩვეულებრივად ამაზე უკვე შეიძლება გამოიწეროს ადმინისტრაციულ სამართალ დარღვევათა კოდექსის 125-ის მეშვიდე მუხლით გათვალისწინებული ჯარიმის ქვეითი მხოლოდ და მხოლოდ ჯარიმდება საპატრულო პოლიციის ეკიპაჟის მეშვეობით. გამოკითხვა ჩავატარეთ ქვეითებსა და მძღოლებში და გავიგეთ რამდენად იცავენ ისინი მოძრაობის წესებს. რამდენად იცავთ მოძრაობის წესებს? თითქმის ყოველთვის ვიცავ, მაგრამ ბავშვებით მოვდივა და ყოველთვის მწვანეზე გადავდივა. სულ ვიცავ მოძრაობის წესებს. ძირითადად ვიცავ, ხაც შუთ ნიშანზე გადავდივა. შეიძლება ჩავდივა. შეიძლება მაქსიმალურად. ხაცა თუ არა, ხები რომ არღვევენ და თქვენ რა რეაქცია? რატომ? შეგვიძლია რაზდები ხოლმე, მაგრამ ცდილობა არ აქვს ხოლმე. ძალიან ძუხარ მაგსაკითხზე ვარ. ნამდვილად რა თქმა უნდა, და დაიცვას ყველა და უსაფრთხოება იქნება მასში ქვეყანაში. რა თქმა უნდა, ყველა მძღოლს აწუხებს, როცა არღვევს სხვა და მე ცდილობ არ დავარდიო. სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანია მოძრაობის წესების ზედმიწევნით დაცვა, ვინაიდან დარღვევის შემთხვევაში არამარტო ჩვენ, არამედ სხვის სიცოცხლის უქმით საფრთხეს. მიუხედავად იმისა, რომ კანონმოშენი რესპონდენტები შეხვდა, უნდა ვაღიაროთ, რომ ყოველდღიურობაში ყოფით კულტურად არ გვაქვს მოძრაობის წესების დაცვა.